მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ახალციხის მერიაში კამრების შემოჭერის შესახებ ვისაუბრებთ. ქალაქის ბიუჯეტიდან 33000 ლარი დაზოგეს, თუმცა საღდგომოდ 70000 ლარამდე პრემია გასცეს. მთავრობის მოდათქცეული ეკონომიკური პოლიტიკა თუ რეალურად დაზოგილი ხარჯი ქალაქის ბიუჯეტიდან, რატომ უწუნებს ოპოზიცია მთავრობას შემოჭერილ კამრებს. დღეს ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრებთ ახალციხის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარესთან, ნაციონალური მოძრაობის გელა დემეტრაძესთან და ახალციხეში ქალაქის საკრებულოში უმცირესობის წარმომადგენელთან ჯიმშორ გოგოლაურთან ერთად. მოგესალმებით, ბატონებო. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სამწუხაროდ ამ თემაზე სასაუბროთ სამხრეთის კარიბჭოს სტუდიაში ადგილობრივი ხელისუფლებიდან არავინ მოვიდა, ამიტომ დღეს საუბარი მხოლოდ ოპოზიციასთან ერთად მოგვიწევს და ვიდრე თქვენთან პირველი კითხვით გადმოვიდოდე, მინდა გიჩვენოთ სამხრეთის კარიბჭოს მიერ იმ საკრებულოს ხდომაზე მომზადებული მასალა, რომელზეც კამრების შემოჭერის შესახებ იმსჯელეს. სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ კამრების შემოჭერა დაიწყო. ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებით დაზოგილ 33000 ლარს კი საკრებულოს ოპოზიციაში მოსახლეობისთვის თვალებში ნაცრის შეყრას უწოდებენ და აცხადებენ, რომ წლის განმავლობაში 300000-მდე ლარის დაზოგვაა რეალურად შესაძლებელი. 33000 არაფერი არ არის, 33000 არის, როგორც ისინი ნახან ისინი აკეთებენ, ჩვენც ვაკეთებთ რა. უბრალოდ არაფერი არ არის. ჯობდა საერთოდ არ შემცირებული. შეიძლება უფრო მეტი შევამცროთ, ჩვენ ვმუშაობთ ამ საკითხზე. თავისთავად თანხები დაიზოგება ინფრასტრუქტურული პროექტებიდან და ასე შემდეგ ბევრი რაღაცებიდან დაიზოგება. წლის ბოლოს გავალთ ალბათ იმ ხალხაზე, რომელიც დაიზოგება. ამჟამად ვისი დაზოგვა შეგვიძლია ეს არის, კონკრეტულად რაც მოაკელი, ამის საშუალება გვაქვს. თუ მეტი საშუალება გვექნება, კიდე მოვაკლებთ. იმიტომ რომ ჩვენზე ძალიან ამაზე მომდევებული არავინ არ არის. რაც მეტი თანხა დაიზოგება ბიუჯეტიდან, ეს ბეთეს ბეჭდება. სხვა რაღაცებზე გამოვიყენებ თანხებს. თვითონ მნიშვნელოვანზე რა ჩვენ ქალაქს შეიძლება და ადგილობრივი ბიუჯეტიდან მაგალითად 600 ლარით შემცირდა სამეურნეო ნივთების უზრუნველყოფისთვის გამოყოფილი თანხა. სატელეკომუნიკაციო მომსახურებიდან 5000 ლარი დაიზოგა. წარმომადგენლობითი ხარჯიდან 8000. თუმცა როგორც ოპოზიციაში აცხადებენ, ის რაზეც ყველაზე მეტი დაზოგვის გაკეთებაა შესაძლებელი, ხელუხლებელი დარჩა. ეს თანხაც დაზოგვეს მივლინებებზე და საწვავზე დაზოგვეს. თავიანთი ხელფასებიდან კაპიკი არ არის მოკლებული, ხო? გაბერილი არის ფაქტიურად სამუშაო ადგილები. ელემენტარულად ამთავრობას ვერ გაუგია, რომ სამუშაო ხალხის დასაქმება არ არის ის ბიუჯეტის თანხები, რომ გაცეს და ერთ ადგილზე 5 ადამიანი მოიყვანონ და 5 ადამიანი დაასახნონ. ელემენტარულად არაფერი კეთდება ქალაქში, რასაც ხედავთ. ეს 33000 ლარი არის მოსახლეობაში თვალში შეყრილი ლაცარი. თუნდაც ეს გამოძახილია უბრალოდ, რომ ესე იგი რაღაც ცენტრალურ მოიხსენებათ, რა უდიათ ხელისუფლებას ყავს ცენტრალური, რაღაც ცენტრალურ ხელისუფლებამ გააკეთა კამრების შემოჭერის პრინციპი და იქ რა გააკეთეს, არ ვიცი. ხოლმე 33000 ლარი არის ძალიან მცირე თანხა. ჩვენ გვაქვს გათვლები, მინიმუმ 200000 ლარის დაზოგვა შეიძლება კადრების ოპტიმიზაციით. დაზოგილი 33000 ლარის გამო ბიუჯეტში ცვლილების შეტანას კენჭი საკრებულოს რიგით მე-6-ეს ხდომაზე უყარეს, თუმცა ამისთვის საკრებულოს ოპოზიციას მხარი არ დაუჭერია. მოკლედ, როგორც ვნახეთ სიუჟეტში, ბატონო ჯიმშერი ამას უწოდებს მოსახლეობისთვის თვალებში ნაცრის შეყრას. ბატონო გელა, თქვენი პოზიცია რომ მოვისმინოთ, რამდენად გონივრულად დაზოგა ახალციხის მერიამ ბიუჯეტიდან 33000 ლარი? პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, თქვენს მკითხველს. ყოველი ჩემი ეს ინტერვიუ იყო თუ გამოსულა იყო, ამბობდი თავიდანვე ამას ვიძახდი, რომ მოსვლის დღიდან ოცნების ხელისუფლება არა გონივრულად, ასე რომ თქვა, აი მასხარა დამოკიდებულებით შეუდგა საქმეს. ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, რომ ოქტომბერში, როდესაც ჩვენ გადავდექით და მოვიდა ცენტრალურ ხელისუფლებაში ოცნება, პირველი თვალში საცემი რაც იყო ის, რომ ყველა თანამდებობის პირებმა ახალი ძვირადღირებული ავტომანქანები შეიძინეს ბიუჯეტის ხარჯზე. წარმომადგენლობითი ხარჯები იხარჯებოდა
მაღაზიაში ძვირფასი ნივთების შესაძენად თბილისში ანდოთათას დადიოდა რომ ძვირფასი ნაკეთობა და ოქროს სამკაულებიო ზარაფხანის მაღაზიაში აღარ დარჩა უშინა გასაკეთო სამისტრო გაიტანა. სწორედ ასეთი დამოკიდებულების შედეგია, რა თქმა უნდა, ნუ რაც ხდება ქვეყანაში ხდება ყველგან, მთლიან საქართველოში და მათ შორის ჩვენთან. რადგან კარგი იყო რომ გადაწყვიტა ხელისუფლების კამრების შემოჭერის პოლიტიკა, ეს აუცილებელი იყო ჩვენთან ლარის გამყარებისთვის, მსგავსი ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ ეს უნდა ყოფილიყო რეალური და არა ესე თუნდაც რაც ახალციხის მაგალითზე ვამბობ, ეს 33000 დაიზოგა რაღაც საწვავის ხარჯიდან, იქ კავმისტრის შეძენის ხარჯიდან რაღაცა და რეალურად ეს არაფერი არ არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მხოლოდ რაღაც 4 თვის შუალედში ორივე მუნიციპალიტეტში, ჩვენ ორი მუნიციპალიტეტი ხო ახალციხეში გაიცა დაახლოებით 300000 ლარის პრემია, ხო? 4 თვის განმავლობაში და ზოგავთ 33000 ლარს. და წლის ბოლომდე 300000 ლარის პრემია კიდე გაიცემა დარწმუნებული ვარ. ანუ როცა ბატონი მალხაზი აკეთებდა აქცენტს რომ იმაზე საკრებლოს ხდომაზე რომ რეალურად შესაძლებელია 300000 ლარის დაზოგვა და არა 33000 ლარის იგულისხმებოდა ის გაცემული პრემია, რომელიც ნუ თუნდაც არც ერთი თეთრი არ შემცირებულა, ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფო ფონდიდან, საიდანაც პრემია მიიცემა, არც ერთი თეთრი არ დაზოგილა სარეზერვო ფონდიდან, არც ერთი თეთრი არ დაზოგილა წარმო ადგილობრივი ხარჯები. საიდანაც შეიძლებოდა თანხების დაზოგვა, რომლითაც ნუ 33000 ლარი რომ მიმართო სახელმწიფოს მერიამ რაღაც ინფრასტრუქტურული პროექტისათვის, რაც დაუშვათ ოდნავ უკეთესი იქნებოდა სახელმწიფოს ეკონომიკისათვის, არაფერი არ არის. 33000 ლარად ვერაფერ სერიოზულს ვერ გავაკეთებ, მაგრამ რომ დაზოგილიყო დაახლოებით 150-200000 ლარი, უკვე იმის დახარჯვა ან იმ თანხის გაშვება ინფრასტრუქტურულ პროექტში უკვე დადებითი შედეგის მომცემი იქნებოდა. კი ბატონო. ფიქრობ, ასე ხდება ყველგან და მეტოვართ კიდევ ასე დღეს. ბატონო ჯიმშერ, რატომ არის ცოტა ქალაქის ბიუჯეტისთვის ის დაზოგილი 33000 ლარი? ჩვენ მოვისმინეთ თქვენი პოზიციაც, რომ ეს არის თვალებში ნაცრის შეკრა. პირველ რიგში მიესალმები მაყურებელს. ამ საკითხთან დაკავშირებით თვითონ ქალაქის მერი და მე ამას ქალაქის მერს და ქალაქის მერიას არ დავარქმევდი, უფრო სწორი სახელწოდება იქნებოდა მაგათი კოპაძე და შეპესე რა, ასე რომ ვთქვათ. მე ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით, იმიტომ რომ მან ფაქტიურად თავის გარშემო ის ადამიანები მიიყვანა და ის ადამიანები დაასაქმა, ის არაპროფესიონალები, რომლებიც მას წინას არჩევნად ეხმარებოდნენ რა. დიახ, მაგრამ კოპაძე აცხადებს, რომ ამ ადამიანებმა გაიარეს კონკურსი, რომ საჯარო მოხელეთა შესარჩევ გამოცხადებულ კონკურსში ყველა ის ადამიანი, ვინც მოდი ასე ვთქვათ, მან მიიყვანა ქალაქის მერიაში და დაასაქმა, ყველამ გადალახა ბარიერი. ეს ხომ მნიშვნელოვანია, ბატონო ჯიმში. მე გავცემთ მაგაზე პასუხს. მაშინ იცით რა არის, რატომ არასამთავრობო ორგანიზაციები და რატომ ოპოზიციური პარტიები და კომისიაში არ არის ჩართული ის ადამიანები, არა აქვს მაგას მნიშვნელობა ეხლა მე ვიქნები თუ ნაცნობი. ეხლა მაგრამ პირველ ეტაპს ხომ არ ატარებს ამას ადგილობრივი მართველობა და ეს პირველ ეტაპზე ვსაუბრობთ რომ ყველა გადაგახსოვდეს კომპაზია ცხადებს. მე გასაუბრებაზე მაქვს საუბარი, დაჟე ძალიან ბევრმა გადალახა ის 22-20 მინიმალური ბარიერი და მე ამას წინათაც მოიყვანე მაგალითად ვეფხვია ხუციშვილი პიროვნებამ, რომელმაც 45 ქულა აიღო 60 ქულიდან და ზაზამელიკიძეს რაღაც არ მოეწონა მაგი და აქედან გამომდინარე პირადული დაპირისპირება ჰქონდათ. ვისე ახლა კაცმა არ იცის ნატურა როგორ მოუშვას და როგორ დაუჭირდა და გაუშვათ ამ ხო კამრების შემოჭერას რა დაუჭირდა კამრების შემოჭერასთან დაკავშირებით რატომ არის არაგონივრული 33000 ლარის შემოჭერა? კი ბატონო, მოგახსენებთ აუცილებლად 33000 ლარი ფაქტიურად ეს არაფერი არ არის. ეს თანხები მათ დაზოგეს მივლინებებში და საწვავზე. როდესაც სარეზერვო ფონდში თვითონ კოპაძეს 100000 ლარი აქვს მუთაკაში ამოდებული და თვითონ განკარგავს სამთახა, შეიძლება იქიდანაც დაეზოგა მე. დიახ, თუმცა ამას ხო თავისი პირადი ინტერესების მიხედვით არ განკარგავს, ამას დახარჯავს ქალაქის შეარსებული სხვადასხვა საჭიროებებისთვის, ხო? გასაგებია, მაგრამ ეს თანხების უნდა კონტროლდებოდეს საკრებულოდან, მაგრამ არავინ არ უკონტროლებს ამ თანხასაც. ასევე მინდა ვთქვა, როდესაც ხელფასს იღებენ 168700 ლარს ყოველთვიურად ქალაქის მერიაში, მარტო ხელფასებს იღებენ. ხო შეიძლება და ელემენტარულად თანხები შეემცირებინა. როგორც ის მერიაში ყოველთვიური სახელფასო ხარჯი დარიცხვით არის 64750 ლარი. როდესაც შემოიტანეს საკრებულოში ბიუჯეტში იყო 168700 ლარი.
Ეს მომეწოდა, მე საფინანსო არ ვიცი, მე საკრებულოს ხდომაზე რაც შემოიტანეს, შემიძლია ეს დოკუმენტის მოვაწოდოთ, ეს თანხა არის. გაბერილია ფაქტიურად შტატები, მე როგორც ავღნიშნე, ერთ ადგილზე არის სამი და ოთხი ადამიანი, თვითონ თავიანთ კრუგში ეძებენ ესენი ფაქტიურად იმ განათლებულ ადამიანებს და სპეციალისტებს. Მაგრამ თავის კრუგში მე მგონია რომ ვერ მოძებნის, თორემ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ყველა კარგად ხედავთ რომ ახალციხეში ახლა თანამდებობებზე რა პიროვნებები და რა ადამიანები არიან და ანუ თქვენ ამბობთ რომ კადრების შემცირებით შეიძლება დაიზოგოს ხარჯი, ანუ სახელფასო ხარჯი თუნდაც იგივე ქალაქის ბიუჯეტიდან, ამას გულისხმობთ ბატონო? არა, შეიძლება და თანხები არის ფაქტიურად ხელფასები გაზრდილი და გაბერილი. მე ამას ვიძახი და აქავე შეიძლება და არ არის აუცილებელი ხო ჩვენ ამას და უცირესობამ საკრებულოში გარდაუჭირა მხარის საშტატო ნუსხას, რომელიც დაამტკიცეს პირველ რიგში. ეს აღსანიშნავია, იმიტომ რომ არ იყო საჭიროება იმდენი თანამშრომლის, რაც საშტატო ნუსხით წარადგინეს, ანუ ამდენი სამსახურის უფროსი, განყოფილების უფროსი. საერთოდ არ ყავდა თავის დროზე განყოფილების უფროსი მუნიციპალიტეტში, საერთოდ არ ყავდა. იქ როდესაც სამსახურში არის რაღაც სამსახურში, აი ხუთი თანამშრომელი და მათ კიდე განყოფილების უფროსი უნიშნავ, რაღაც ჩემამდე ქალაქის მერიაში ამჟამად დასაქმებულია 59 ადამიანი, აქედან 5 იყო ხელშეკრულებით აყვანილი. რაც შეეხება საკრებულოს, აქ არის 7 საკრებულოს აპარატში და მათ შორის ამ 7-ნე 3 არის ხელშეკრულებით. ანუ 66 თუნდაც 70 ადამიანი ბევრია ქალაქის მერიაში, ბატონო გელა? ვფიქრობ, ბევრია, კი. იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც მე მიწავდა უშუალოდ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი რაც მუშაობა, მყავდა შტატით 97 თანამშრომელი და 5 ხელშეკრულებით. ამ 97 თანამშრომლიდან 27 იყო მეხანძრე. და ეს იმ დროს შესაძაც მარტო სამსახური აღარ ხდებოდა ადგილობრივ. ანუ რო გამოვაკოთ მეხანძრეები გამოდის 70 თანამშრომელი მყავდა რეალურად სახანძრო სამაშველო სამსახურის გარდა. და უძღვებოდით რაიონს მთლიანად. ცდებოდა ეს კადრები რეალურად საქმეში? თამუნა, მოდი ვთქვათ, ეხლა წდებოდა, ვეცდებოდა, ანუ რაც იყო დასახული ამოცანები, ჩვენ ამ იმ რესურსით თავს ვართმევდით, თავად თუ კარგად თავს ვართმევდით, იმიტომ რომ კი ბატონო, კიდე დავუმატოთ 50 ადამიანი. გავზარდოთ საშტატო ნუსხა, კიდე 50 ადამიანმა აიღოს ხელფასი, მაგრამ ეს რეალურად სახელმწიფოს მიერ წინ გადადგმული ნაბიჯი არ იქნება. პირიქით ეს იქნება ერთი ნაბიჯი წინ, სამი ნაბიჯი უკან. კი ბატონო, აი ეს არის და ეს თქვენ ცოტა გვიანობამდე დარჩები მუშაობენ, ცოტა აცხადებენ რომ შუაღამემდე მუშაობენ, ბატონო გელა, მათი პოზიცია ასეთია რომ დღედაღამე თავს არ ზოგავენ. თქვენ ამბობთ რომ კადრები არის გაბერილი, შეგიძლიათ გითხრათ მაგალითად რომელი შტატი არის თქვენი აზრით ასე ვთქვათ ზედმეტი ან გაბერილი? ზედმეც მე არ ვიძახი რა, ფაქტიურად გაბერილია თითქმის ყველა სამსახური. ხო, თითქმის ყველა სამსახური. აი, შეგიძლიათ რომელიმე სამსახური დაასახელოთ, სადაც მაგალითად ელემენტურად გეტყვით რა. ქალაქის მერს დაშიჭირდება მაგალითად 2 და 3 მოადგილე და პლუს 4 ქალაქის რწმუნებული. 4 მოადგილე და 3 მოადგილე. 3 მოადგილე და 4 რწმუნებული დაშიჭირდება ფაქტიურად ქალაქის მერს. ქალაქი არის პატარა. ქალაქი არის პატარა ფაქტორი. მერის წარმომადგენლებს გულისხმობთ? წარმომადგენლები, კი, წარმომადგენლები ჩათვალე რომ ფაქტიურად რას აკეთებენ, არაფერს არ აკეთებენ. ქალაქი არის პატარა, როდესაც შეიძლება და ამ თემაზე იყოს საუბარი თავიდანვე გასულ წელს, შემდგომ შეამცირა, მერე ისევ შემოიტანეს საკრებულოს ხდომაზე და დაამატეს ეს თანამდებობები, იმიტომ რომ არავინ განაწყვეტებული არ დარჩენილიყო. მე ის უჭადა ბოლო რამდენიმე ხდომა, მე მგონი რომ გინდაც მერის ქალაქ ახალციხის საკრებულოს და ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბოლო რამდენიმე ხდომა რო არ გამოუტანიათ საკითხი ვიდმესთვის ხელფასის მომატების შესახებ. რეგულარულად ეს საკითხები გამდა. ადიგენში ეხლა წინაკვირას იყო გონი საკრებულოს ხდომა, ეხლა კიდე ვიღაცას მოუმატეს 250 ლარით ხელფასი. მე მაგალითს მოვიყვანო ეს ქავლების შემოჭერის ფონზე. როდესაც იმ გამგეობაში მელიქიძე ზაზამ სანამ მოიყვანდა მოადგილეს თავის ბიძაშვილს გურამ მელიქიძეს, ხო? 1200 ლარი იყო მგონი მოადგილის ხელფასი თქვენ პერიოდში, ხო, ბატონო გელა? თუ არა, ჩემ დროს მე თუ ასწრები 800-900 ლარი იყო მოადგილეს. თუ 800 თუ 900 ლარი იყო. სანამ ამ პიროვნებას არ მოუმატეს ხელფასი, მანამდე სამსახურში არ მოდიოდა რა. აი, აქედან გამომდინარე, შენ წარმოიდგინეთ რამხელა
ნაგლები არიან რა, ასე რომ ვთქვა, აი ხელფასი მომემატე, ვის ხარჯზე უმატებთ ხელფასს? ეს ბიუჯეტის რაოდენობა თქვენი თქვენის აზრით მაღალია ადგილობრივ თვითმმართველობაში? ძალიან მაღალია და ფაქტიურად არ შეესაბამება აი ამ ხელფასებს მათი მუშაობა რა. ხო, ამბობენ რომ გვიანობამდე მუშაობდით, თქვენ შეგიძლიათ კვირაში ერთხელ ორჯერ ისეთნაირად ისე გაიაროთ, რომ ისინი არ იყვნენ საქმეს ქუჩში, თქვენ უნდა მიხედოთ შეამოწმოთ. კაციშვილს ვერ ნახავთ იქა, სადაც შაბათკვირას, შაბათკვირა არის მარტო ამას, შაბათკვირას მიბზანეთ და ნახეთ აბერტი რომელი არის სამსახურში. ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ მე მაგალითად ქალაქის მერი ბატონი გიაკოპაძე შუაღა 11 ნახევარზეც ჩამიწერია მასთან. აა გააჩნია, მე ახლა არ ვიცახ, შეიძლება დღე ისეთი მომენტი იყოს, რომ იგიჯდეს, ხო? და როგორც ასეთი ფაქტიურად ჯერ ერთი მოსახლეობას გაურბიან, მოსახლეობას არ ხვდებიან, მოსახლეობას არ იღებენ, მოსახლეობის პრობლემებს არ ითვალისწინებენ. გამიგეთ? იქნებ რომ ამისთვის ქალაქის მერსის 4 წარმომადგენელი, მაგალითად ისინი თორთები ქალაქი ნაირა ერთ-ერთი მათ შორის. კი ბატონო, მაგისტრს ხავს, მაგრამ როდესაც ხელფასებს იმტკიცებდნენ ქალაქის მერი და მისი დანარჩენი ეს შპსს წარმომადგენელი, მე წინააღმდეგი წავედი ამ ხელა ხელფასები რა შეჭირდებათ მეთქი? ბატონო, მოკლედ იაკოპაძე თქვა, მკვეთრად და ხელფასების ესეც ნუ კარგია. ბატონო, გიაკოპაძემ თქვა, რომ იცით რა, აი მე 2750 ლარი ხელფასი, ეს არაფერი არ არის ჩემთვის. ვინაიდან მე ხალხზე ვიფიქრო თუ ოჯახზე ვიფიქრო, აქამდე საფიქრობდა საგიყო ის ხელფას საიდან? ბატონ დიას კოპაძეს დიახ, ამ ყველაფერთან დაკავშირებით ცოტა სხვა პოზიცია აქვს, ჩვენ მასთან მცირე ინტერვიუ ჩავწერეთ და მოდით ვნახოთ, რას აცხადებს კამერების შემოჭერასთან დაკავშირებით ქალაქის მერი გიორგი კოპაძე. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ვინც გააკეთა ეს განცხადებები, რა თქმა უნდა მათთვის 33000 ლარი ალბათ არაფერი არ არის, იმიტომ რომ მათი მართველობის პერიოდში 50 მილიონი იყო ახალციხის ბიუჯეტი, მაგრამ აქ საფიქრალი ის არის, ეს 50 მილიონი საიდან იყო მოტანილი და როგორ იყო მოტანილი? შემოკარგო. ჩვენ ფული მოსული გვაქვს ბიუჯეტიდან და იმ შემოსავლებიდან, რომელიც ხალხის ძარცვით და ღლეთვით არ არის შემოსული. ეს ფული არის გადასახადებით და იმ პატეოსანი გზით, როგორც სახელმწიფომ უნდა მოიპოვოს ფული, არა ხოხულების 5 მილიონად გაყიდვით და 10 მილიონად გაყიდვით, რაც ფაქტები არის და იმიტომაც არის 9500 საქმე რომ არის პროკურატურაში შესული და ალბათ მიეცემა თავის ძოზე მსვლელობები, მიდის მიშესწავლა. ეს 33000 ლარი ახლა თქვენაზეც მეტო, შეიძლება ეს არის ის დანამონაკლისები, რომლებიც ჩვენ გადავინაჩუნეთ, ეს ძირითადად მოაკლდა სააბონენტო ხარჯებს, ტელეფონის, ბენზინის ხარჯები შევამცირეთ, საწვავის შევამცირეთ, ასევე სამივლინებო ხარჯები შევამცირეთ, ის ხარჯები, რომლებიც ამ წუთში ჩვენს გარდა არავის არ დააზარალებს, ასე ვთქვათ, არ შეეხება ვთქვათ რაღაც ინფრასტრუქტურულ პროექტს ან ვიღაცის დახმარებას ან სოციალურ დახმარებას. ეხლა როდესაც ლაპარაკია 350000-ის მოკლებაზე, ჩვენ ამას საჩვენებლად კი არ ვაკეთებთ. ჩვენ ვაკეთებთ ამას იმის გულისთვის, რისი მოკლებაც რეალურად შეგვიძლია თამა. არა ის, რომ ვინმეს დავანახოთ, ვთქვათ, ამდენი მოვაკელით და 300000 მოვაკელით და 100000 მოვაკელით და ვთქვათ რაღაც პროცენტული მაჩვენებელი. თავარი, რასაც ისინი აკეთებენ აქცენტს, არის ის, რომ შტატები არის გაბერილი. არა, ეს მათი აზრია. შტატები არ არის გაბერილი და ამას როცა უნდა მაშინ შემიძლია ამის თამკიცება და ამაზე ლაპარაკი და ამის თქვა, იმიტომ რომ ეს თანამშრომლები, რომლებიც ჩვენ გვყავს, არის მინიმალური რაოდენობა და ესენი ჩვენ ყველა გვჭირდება იმ დარგში, რომელშიც გვყავს. ეხლა იქ კიდე გააჟღერა ერთ-ერთმა დეპუტატმა, თქვა, რომ ძალიან დიდი ხელფასებია იმაში მერიაში. ეს არის სიცხვილი ამის თქმა. დიდი ხელფასები აქვთ, 540 ლარი, 240 ლარი ადამიანები, რომლებიც დილიდან საღამომდე 12 საათამდე ხშირად შაბათკვირას არიან და მუშაობენ და სხვა შემოსავალი მათ არ აქვთ. არც კანონიერად არ შეუძლია თამშეულზე, არც უკანონოდ კიდე ესენი ფიზიკურად ვერ შეძლებენ სხვა სამუშაო ჩაატარონ. ეს არ არის ის თანხები, რომელიც საჯარო მოხელეს უნდა კონდეს და როდესაც ძალიან ბევრი ცნობების წინაშეა და ეს ხალხი მუშაობენ პატრიოტსნად, წესიერად და ყველაფერს. ხალხები ხედავენ, რომ სწორედ ამბობენ, რომ რატომ ხელფასების ხარჯზე არ მოხდა კამრების შემოჭერა? ხელფასების ხარჯზე ვერ მოხერხდება ეს, იმიტომ რომ ხელფასები მე ვთვლი, რომ დაბალია პირიქით. საჯარო მოხელეებს აქვს ძალიან დაბალი ხელფასი. ყველაზე მინიმუმი ხელფასი რა არის საჯარო მოხელის თქვენთან და ყველაზე მაქსიმუმი ბატონო გერმანო? ჩვენთან ხელზე ასახებული ხელფასი არის 420 ლარი,
ყველაზე დაბალი და ყველაზე მაღალი ხელფასი მაქვს მე. რამდენი გაქვს? 2170 ლარი. ხელზე ასაღები. მიმდინარე წელს პრემია თუ აიღო ვინმე ადგილობრივ თვითმართველობაში ბატონო კი? კი, აიღეს პრემია, ჩვენ საავდგომოდ დღესასწაულზე გავეცეთ პრემია. რა რაოდენობას შეადგენთ? ერთი ხელფასის რაოდენობა, რაც კანონით ჰქონდა ჩასმული და გათვალისწინებული. ყველა თანამშრომელმა მიიღო? ყველა მიიღო აბსოლუტურად, კი. როგორც ნახეთ, გია კოპაძე ინტერვიუს დასაწყისში აქცენტს აკეთებს ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, მერია ქალაქში ჩატარებულ სამუშაოებზე და ბატონო გელა ის ამბობს, რომ მაშინ ის ბიუჯეტის რაოდენობა, რაც იყო, იყო არაკანონიერი გზით და ეს იყო ძარცვა ახსენა მან. აღნიშნა, რომ 9500 საქმიანობის პროკურატურაში ვაი, პირველ რიგში მე ვარ მოხალისე დროზე. იქნეს გამოძიებული ყველა საკითხი, დროზე დაიდო შედეგი, ანუ დასრულდეს გამოძიება, თუ დასაჭერი ვარ დაეჭირონ, თუ სხვა ვინმეა დასაჭერი დაეჭირონ, მინდა რომ საზოგადოებამ თუ არსებობს კიდე რაღაც კითხვები და ვიცი რომ არსებობს, მაინც რაღაც გონიათ სხვანაირო იქ კაც ჯამიები ვიყავით და ასე და ისე და მართლა სისხლით არის ის რაბათი აშენებული, ეს ასე არ არის და ძალიან მოხარული იქნები თუ მალე დასრულდება ყველა გამოძიება, თუ მიმდინარეობს, არც ვიცი, აღარ მაქვს ინფორმაცია იქ რა რეები ხდება პროკურატურაში, არ ვიცი ნამდვილად საქმეებთან დაკავშირებით და მალე გაიგოს ყველამ ყველაფერი. რაც შეეხება ახლა კიდე მოკლედ ვიტყვი, რა კამრების შემოჭერის პოლიტიკა, ეს იყო იმ აუცილებლობიდან გამოწვეული, რა დღესიც აუცილებლობიდან იყო გამოწვეული, იმიტომ რომ ასეთ რთულ ეკონომიკურ პირობებში ვიწევს დღეს ყოფნა. 33000 ლარის მოკლება, ანუ ეს კამრების შემოჭერა თითოეულმა თანამშრომელმა უნდა იგრძნოს წესით. ეს არსი ამაში მდგომარეობს. თუ საჭიროა ხელფასებიც უნდა დაიკლოს, პრემიებიც არ უნდა მისცე, რომ რეალურად რაღაც დაზოგო ისეთი, რომ მართლა იგრძნოს თანამშრომელმა თვითონ მუნიციპალიტეტმა კამრის შემოჭერილად და იმ დაზოგილ თანხას უკვე დახარჯულ თანხას უკვე აზრი ექნება. ინფრასტრუქტურული პროექტებიდან დაზოგილი თანხა ეს კამრების შემოჭერას არ ნიშნავს. არც სხვა. დიახ, მაგრამ ის ამბობს, რომ ეს არ დაზოგილა ქალაქში მიმდინარე სამუშაოებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ხო, არა, რა თქმა უნდა, ის ამბობს, რომ ეს არ მოკლებია იმას, რაც ქალაქში უნდა გაკეთებულიყო. თავიდანვე რო თქვი, ეს ხარჯები მოაქვს და ეს სატელეფონო საბონეტო საუბარს, აი ეს კალმის შეძენის ხარჯებს, პრინტერის კარტრიჯის დამუხტვის ხარჯებს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუმცა გაცილებით მეტი თანხის დაზოგვა შეიძლებოდა, უფრო პასუხისგებლობით მოკიდებოდნენ ამ საკითხს. დიახ, თქვენს დროსაც რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი რაოდენობით პრემიები გაიცემოდა ბატონგელა. გეტყვით, ანუ ჩემამდე ყოველთვის იყო ასე, ანუ 2011 წლამდე. მხოლოდ მე-13 ერთი თვის ხელფასი ზედმეტად აძლევდა ცენტრალური ბიუჯეტი ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. და ეს ხან ორად ნაწილდებოდა, ეს ერთი ფასი, ან ოთხად და ისე რიგდებოდა პრემიები. ჩემ დროს ვაღიარებ, გაცილებით მეტი პრემიები გაიცა. რატომ? არ არსებობდა დღე, რომ ანგარიშზე მაშინ ჩვენ მუნიციპალიტეტის გამგეობას არ ქონოდა 2 მილიონი, 3 მილიონი რაღი, იმიტომ გამომდინარე პოლიტიკიდან რაც აბა ესე ყოლა საუბრობთ 2012 წელზე, იმიტომ რომ სწორედ ამ დროს მიმდინარეობდა მშენებლობების ბუმი. 2011 წლის ბოლოს დაიწყო და გაგრძელდა 2012 წელს. იმ ბანკთან, რომელიც გვიწევდა მომსახურებას, გვედო ჩვენ ხელშეკრულება, რომ ყოველ გამოუყენებელ თანხაზე, რომელიც რაღაც გარკვეულ პერიოდის განმავლობაში იქ ბანკში ანგარიშზე იყო, ერიცხებოდა 7% წლიური სარგებელი. საკმაოდ დიდი თანხები მოძრაობდა მაშინ ჩვენს ანგარიშებზე და ამიტომ ეს დარიცხული საპროცენტო განაკვეთი საკმაოდ სოლიდური თანხები გროვდებოდა, რაც საშუალებას მაშინ გვაძლევდა, რომ ამ თანხებით ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურულ პროექტებში თანადაფინანსებას შევედით, სოფლის განვითარების პროგრამაში, რომელიმე სოფლის თუ არ ყოფნიდა თანადაფინანსებით შევედით, თუ არ შევდები რამოდენიმე მინი სტადიონი გავარემონტეთ იმ თანხით და სხვა შორის მაშინ მართლა ძალიან ბევრი თანამშრომელი მართლა ღამის 2 საათზე სახლში წასვლა ჩვეულებრივი ამბავი იყო, მართლა საჭიროებდნენ მაშინ ისინი ძახალისებას და ხშირად მეწევდა, ხშირად ხა ყოველთვის ბოლოს ნამდვილად არ მიცია. თუმცა როგორც მოვისმინეთ, ბატონი კი აცხადებს, რომ ეს თანხა, ეს რასაც თქვენ ამბობთ, რომ ბიუჯეტი გაზლებდა საშუალებას და სწორედ ამიტომ გასცემდით პრემიერს და რეალურად ადამიანებიც უფრო მეტად დატვირთულები იყვნენ, ის აცხადებს, რომ ეს იყო სწორედ იმ არაკანონიერი გზით ბიუჯეტში შესული თანხა, როგორც ბატონი კი ეს არაკანონიერი გზით ანგარიშზე მქონდა თანხა. თანხას ერიცხებოდა საპროცენტო განაკვეთი ბანკში, რომელიც ისო ჩვენ ანგარიშზე ბრუნდებოდა. ის ნახევრად დანგრეული შენობების მილიონები ლარად გაწევასკული როგორ რაღაცა ისე ცხადდებოდა ჩვენს მიერ აუქციონზე. და საკმაოდ ხმაურიანი საქმე იყო, მას შემდეგ რაც ქართული ეცნება მოვიდა და რაც ცხადდებოდა ჩვენს მიერ აუქციონზე ხებულობდნენ მონაწილეობას და იხდიდნენ ამდენ თანხას.
ეს მარტო დაახლოებით დიდი თანხა შემოსული, მარტო ეს 5 მილიონიანი არ არის. ნებაყოფლობი ტრანსფერებშიც მირიცხავდნენ. Ну ახლა არ გავაჟღერებ რომელ ფირმებს აქვს ჩარიცხული თანხა ნებაყოფლობი ტრანსფერით, მაგრამ ну როგორც ყოფილი საგადასახადო თანამშრომლის იმისეთი შტაბილიზება რჩებოდა რომ აი თავიანთ ფინანსურ აღრიცხვაში როგორ უნდა ესახათ ეს ზურგს ერჩივნა ალბათ აქტივი შეეძინა და მასზე შემდეგ ცვეთა და ერიცხა ამორტიზაცია და ისე გამოიკვიტა ხარჯებიდან მის ფირმას ფინანსური შედეგი დაედობლოს ზურგს ერჩივნა პირდაპირ შემოწირულობა გაიკეთებინა და ამიტომ ხო მაგრამ ეს რამდენად მართლანება ყოფლობით იყო ეს არის სწორედ განსჯის საგანი ეს განსჯის საგანია და დრო გვიჩვენებს გამოძიება გვიჩვენებს თუ მიმდინარეობს არ ვიცი და პირველ რიგში მე ვარ დაინტერესებული რომ მალე დასრულდეს გამოძიება თუ მიმდინარეობს და ყველა კითხოს პასუხი გაეცეს. ბატონი ჯიმშერ, როგორც ნახეთ ინტერვიუში ბატონი გიაცხადებს კოპაზე რომ ხალფასები საკმაოდ დაბალია და ის თქვენზე აკეთებს აქცენტს, იმიტომ რომ სწორედ თქვენ აცხადებდით რომ ხალფასები არის საკმაოდ მაღალი ადგილობრივ თვითმართველობაში. ბატონმა გიორგი კოპაძემ ხალფასების შედარება იმ რიგით სპეციალისტებზე კი არ უნდა გააკეთოს, რომლებსაც 400 და 450 ლარი ხალფასი აქვს. მე მხედველობაში მქონდა ის სამსახურის უფროსები ასევე მისი მოადგილეები, საკრებულოში ფრაქციის თავმჯდომარეები, კომიტეტის თავმჯდომარეები, რომელიც ფაქტიურად 98% შეიძლება სრული პასუხისმგებლობა ვთქვა, რომ არაფერს არ აკეთებდნენ სამსახურებში სარდადიან. როდესაც ვინ არ დადის სამსახურში ბატონო ჯიმშერ? მე რამდენჯერ მივედი საერთოდ ფრაქციის თავმჯდომარეები, როგორც ვიცი, სამსახურეო მოვალეობის შესრულებიდან გამომდინარე, თითქმის ყოველდღურად უნდა იყოს საკრებულოში და იქ ამა თუ იმ საკითხებს უნდა განიხილავდნენ. ასევე, როდესაც კამერები შემოწერა, ხო, არის მაღალია ხელფასი? არა, რიგითი თანამშრომლებისთვის არ არის ეს ხელფასი მაღალი. მე არ მაქვს. ანუ თქვენ გულისხმობთ, რომ სამსახურის უფროსებს, სამსახურის უფროსებს უნდა დააკლდეთ გარკვეული რაოდენობა და კამერების შემოწერა ამის თავისთავად ცხადია. ასე უნდა მოხდეს? კი, თავისთავად ცხადია. მე ამ პოზიციაზე ვდგავარ და ვაფიქსირებ ამ პოზიციას. როდესაც 33000 ლარი დაზოგეს თავიანთი გადასახედიდან და 70000-ს პრემიას იღებენ და უფალმოუწყვის კიდე წლის ბოლომდე რამდენ პრემიებს აიღებენ. ეს ხო ფაქტიურად ხალხის დაცინვა არის და თვალებში ნაცრის შეყვარა არის. მოდი გავიდეთ ქალაქში და ახალციხელები ვართ ყველა და კარგად ვიცით რომ ხალხი როგორ გაჭირვებაში არის, ხო? ელემენტარულად საჭმლის ფული არ აქვს. და ნაგავში იქეკები. დიახ, მაგრამ ბატონი გიაცხადებს და ძალიან ბევრი ამბობს ხოლმე რომ იქ საჯარო სამსახურში არ უნდა ჰქონდეს ადამიანს ცდუნება იმის რომ მას ფინანსებთან ხელი მიუწვდება და ანუ ამბობს რომ სწორედ ესეც არის ერთ-ერთი მოტივი იმის რომ უნდა ღებულობდეს საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანი სოლიდურ ხალფას თუ არა ნორმალურ ხალფას მაინც. იცით რა არის? ის მოდიოდა ქართული ოცნება, როდესაც ჩვენ მიყავით. იცით რა არის? როდესაც მაგ მოტივით მიდის ადამიანის სამსახურის უფროსი იქნება თუ რომელიღაც ჩინოვნიკი იქნება, რომ ის იმიტომ მივიდა იმ თანამდებობაზე, რომ ფული უნდა აკეთოს. ზუსტად ეს არის ჩვენი ქვეყნის დიდი უბედურება და მაგათ უმრავლესობას მიაჩნიათ, რომ სამსახურში იმიტომ მივიდნენ და იმიტომ დაინიშნენ მაგალ თანამდებობებზე თუ დანიშნეს, რომ იმათ იქ ფული უნდა აკეთონ. და ფაქტიურად ესეთი გაჭირვება არის, ესეთი გაუსაზრისი მდგომარეობა არის ქალაქში. მე მაგალითად ძალიან ბევრ მოსახლეობას ხვდები და ყველა არის ფაქტიურად უკმაყოფილო მთავრობის. ესეთი უნიათო მთავრობა არ ამარტო ცენტრალური ხელისუფლება, არამედ ადგილობრივი ხელისუფლება არ ყונია მგონი საქართველოს. აა რაში ხედავთ გამოსავალს ნელა ჩვენ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ, რაში ხედავთ გამოსავალს ბატონო გელა? ну გამოსავალს ვთვლი რომ უნდა გადადგეს ეკონომიკური გუნდი, ხოთლიან საქართველოს ზეპარაკო თუ ჩვენ მუნიციპალიტეტი. ის ზოგადად რაში ხედავთ გამოსავალი ერთი არო. გამოსავალი ერთი არო. ქვეყანაში არსებული მძიმე ეკონომიკური მართლმა მართლმა ძალამ უნდა გადადგას ნაბიჯები, რასაც ქვია ეკონომიკური მდგომარეობის გამოსწორება. უნდა გააკეთოს რეალური სწორი ანალიზი, უნდა გამოვიდნენ იმ ვირტუალურ სამყაროდან, სადაც არიან. თავისინებით არიან თუ ძალით არიან, არ ვიცი და გადადან ქმედითი ნაბიჯები, შემხვედრი ნაბიჯები იმ გამოწვევების მიმართ, ის წინასწარ ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა დღეს. დიახ, კონკრეტულად ადგილობრივ თვითმართველობაში შეგეძლოთ რაიმე თუნდაც ან რეკომენდაციას ავით შესთავაზოთ, იმიტომ რომ თქვენ ამ თვალსაზრისით საკმაოდ გამოწვევები ძანდებით და ბევრი რამ არ მომწონს, ჯერ მე თავიდანვე ვამბობდი რომ ეს თვითმართველობის რეფორმა, ოპტიმიზაცია ცოტათი ადრე იყო. რამდენი ხანი გავიდა უკვე რაც ახალციხეს ყავს მუნიციპალიტეტის გამგებელი, ქალაქს ყავს მერი, კიდევ ერთჩინობაში უწევთ მუშაობა, იქ დარწმუნებული ვარ სრულფასოვნად ვერ ახერხებენ ფრაქციის თავმჯდომარეებსაც და კომისიის თავმჯდომარეებსაც, რო თქვა ბატონმა ჯიმშერი, მაგრამ სამუშაო ელემენტარული პირობები არ აქვთ.
იმიტომ რომ აღარ ყოფნით ადგილი. ბევრი თანამშრომელი იქ ისედაც ის ვერ გაუგია, მერის თანამშრომელია თუ გამგეობის თანამშრომელი და რა იცის არაკეთ, არ იცის რა აკეთოს. ეს ყველაფერი მოქმედებს, რა თქმა უნდა, იმ სერვისზე, რაც თვითმართველობამ უნდა მიაწოდოს მოსახლეობას. შექმნილ ვითარებაში გაიყო ქალაქი და თემი, შექმნილ ვითარებაში რა შეიძლება გააკეთოს ადგილობრივმა თვითმართველობამ? ცოტა პასუხისმგებლობით მოიკიდონ ყველა თავის დაკისრებულ საქმეს და მოვალეობას. კი ბატონო, დიდი მადლობა და ბატონო ჯიმშერ თქვენაში ხედავთ გამოსავალს. ჩემი აზრით თვითმართველმა ინსტიტუტმა საერთოდ ვერ გაამართლა, რასაც უყურებ და რასაც ხედავთ. როგორც ასეთი სიტუაციიდან გამომდინარე, მე შემიძლია ვთქვა, ქვეყანა რო გამოვიდეს როგორც ეკონომიური, ისე პოლიტიკური კრიზისიდან, აუცილებელია, არა მარტო ეკონომიური გუნდი უნდა გადადგეს, არამედ უნდა გადადგეს მთავრობა და ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. კონკრეტულად ადგილობრივ თვითმართველობაში ჩვენთან? ჩვენთან ფაქტიურად თითქმის საერთოდ შესაცვლელები არიან, გამოსაყრელები არიან მანდიდან მაგები რა. დირექტივები უნდა მიიღონ ცენტრალური ხელისუფლებიდან. მთავრობის ცნობები მაგისთვის იმართება, რომ თვითმართველობა რა თქმა უნდა უნდა მიიღოს პოლიტიკას, რასაც მთავრობა დაუწესებს მას მართველი ძალა, მაგრამ რა ვიცი. კი ბატონო. ქალაქის მერიაში ახლა ესეთი სიტუაციაა რა. ბატონი გიორგი კოპაძე არის მანდ მოურავივითა და ყველაფერს მაგასთან ათანხმებენ და მაგის გარეშე. არა, ბატონი გიორგი კოპაძე არის ქალაქის მერი, ბატონო ჯიმშერ. ხო, აქ გამომდინარე. არა, როგორ გადადება საკრებულომ, როგორ უნდა შეათანხო ქალაქის მერთან საკითხი? პირიქით, ქალაქის მერი უნდა მოვიდეს და რა საკითხს ათანხმებს საკრებულო? თითქმის ყველა საკითხი, აი მაგალითად ელემენტარულად რაღაცა. როდესაც არესტრება საკრებულოს ხდომას კოპაძე, საკრებულოს ხდომა დამთავრდება, ერთი დააკვირდით და შეხედეთ რა. როგორც კი საკრებულოს ხდომა დამთავრდება, დადგებიან ოჩერეთში რიქში და შედიან სათითაოდ კოპაძესთან. ეს რა, რას ნიშნავს? საკრებულო არის უმაღლესი საკრებულო არა, როგორ გეკაძება, საკრებულო არის უმაღლესი ორგანო და არის მაკონტროლებელი ორგანო ქალაქის მერიისა და არა მერია მაკონტროლებელი ორგანო ქალაქის საკრებულოს. კი ბატონო, კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ქალაქის მერიაში კამრების შემოჭერის შესახებ საუბრობდით. როგორც ვნახეთ, ოპოზიცია ადგილობრივ თვითმართველობას უწუნებს შემოჭერილ კამრებს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე გელა დემეტრაძე და ქალაქის საკრებულოში ჯიმშერ გოგოლაური. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე შედაბებით ზუსტად ერთი კვირით მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში განსხვავებული თემით სხვა სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ნახვამდის.